ამავამ თლად ცხოვრება დრტუინვის წუთის სოფელია წადი წადი მონასტერში მონასტერში ოფელია კბილი ნანა სულს უთხარი უბედობა ხატსა ჩვენე დამაშურალი გული სული მონასტერში მოასვენე მაშ შორს მტვერი შორს შორს მიწა ის ცის უარ მყოფელია წადი წადი მონასტერში მონასტერში ოფელია წავალ წავალ მონასტერში ოფელიას მაგივრად რომ ვარ ლოთი რომ ვარ ქეში უხეშად რომ არ მითხრათ მაგრამ როცა დავბრუნდები დაუნდობელ სამხედროდ აქ ლოთები აქ ქურდები მე დავამატებ აქ ბოზები გირჩევთ არ დამახვედროთ ხო ესე უპასუხა ნიკო